სიამოვნებით კიდევ ერთხელ ვიცემ ჩვენ თანამოქალაქეებს რეკომენდაციებს. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ჯანმრთელი ადამიანისთვის ნიღაბი არ არის გადამწყვეტი, ასე თქვა, იმ კონკრეტულად ის სამედიცინო ნიღბები, რომლებიც გამიდვაში იყო და დღეს რამდენადაც ვიცი დეფიციტშია, ნუ შეიძენენ და ნუ დაიმარაგებენ უზარმაზ დიდი, განსაკუთრებულად დიდი ოდენობით. ყველას ჰქონდეს საშუალება, რომ შეიძინო მცირე რაოდენობით მაინც, მაგრამ კიდევ ჯანმრთელი ადამიანისთვის ეს არის მინიმალური დაცვა. იმიტომ რომ არასწორად გამოყენების შემთხვევაში ან გამოყენების დროს დარღვეული წესების შემთხვევაში პირიქით შეიძლება ნიღაბი დაბინძურების წყაროთაც იქცეს და დაბინძურებული ნიღაბის გამოყენებამ დამატებითი საფრთხე შეიქმნას. ყველაზე მნიშვნელოვანი დაცვის მომენტი არის სუფთა ხელები, დაბანა საპნით 20-30 წამის განმავლობაში. თუ არის საშუალება სადეზინფექციო ცნარით, რომლებიც ნებისმიერ აფთიაქში იყიდება დიდ სავაჭრო ცენტრებში, შესაძლებელია მისი შეძენა, დაბანა, ასე ვთქვათ, დამუშავება ხელების. მოვერიდოთ მაქსიმალურად გარეთ ყოფნის დროს უსუფთავ ხელით სახის კანზე შეხებას, განსაკუთრებით თვალებზე, იმიტომ რომ თვალების ლორწოვანი ერთ-ერთი ცნობიერი, ასე ვთქვათ, ორგანოა, თვალის გარსი, თვალის ბურგა, და მოვერიდოთ აქ კონტაქტთა შეხებას. აქვე ვიტყვი, რომ ურთიერთშეხვედრისას ამ პერიოდში სასურველია თუ თავშევიკავებთ ხელის ჩამორთმევით და სხვა ფორმებით, როგორც ხდებით ხოლმე ქართველები მეგობრებსა და ახლობლებს. აი ეს არის ზოგადად იმუნიტეტზე ზრუნვა, იგივე სითხეებით, ნატურალური წვენებით, იგივე ხილის, ციტრუსოვანი, C ვიტამინით მდიდარი ხილის მიღება და როგორც არაერთხელ აღნიშნია, საცხოვრებელი ფართის თუ სამუშაო ჩვენი ადგილის განიავება ხშირი, მზის სხივების შემოშვება, ზე ყველა ეს დიდი მტერია ვირუსის, სადაც რამდენიმე წუთში ვირუსი ამთავრებს. შეხვედრა გაიმართა რუსთავის მერის წარმომადგენლებთან უშუალოდ. მოგეხსენებათ, მიმდინარეობს ღონისძიების დაგეგმარება გასარეთ კორონავირუსის შემოსვლის ქვეყანაში და გავრცელების შემთხვევა, დაფიქსირების შემთხვევაში გავრცელების შეჩერების და შეფერხების მხრივ.